მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. მოგესალმებით ატოციდან. ატოციდან. რომელიც ალბათ უკვე ჩვენი მოსახლეობის ფაქტიურად აბსოლუტური უმრავლესობისთვის ძალიან ნაცნობი, ახლო და მტკივნეული სახელია სოფელი, სადაც შეჩერდა რუსული ოკუპაცია. არ დაგაბნიოთ ჩემი ლაივის სახელწოდებამ, რომელსაც ეწერა მხატვრები ოკუპაციის წინააღმდეგ. თქვენ კადრში ჯერ ვერ ხედავთ მხატვრებს, ვინაიდან ჩვენი ჯგუფი გამოსული არის პატრულირებაზე ატოცის მიმდებარე ტერიტორიებზე. ანუ ჩვენ კადრში თქვენაი ამ თას ხედავთ, შემდეგ უკვე ოკუპირებულ სოფელს ქვემო ოქონა, შემდეგ ზემო ოქონა, ამ მიმართულებით ზნაური არის და ჩვენი ჯგუფი ამ პერიმეტრზე პატრულირებს და მივდივართ ჩვენი ბანაკისკენ, სადაც გველოდებიან მხატვრები, ხელოვანი ადამიანები, ვინც გადაწყვიტა გაეპროტესტებინა ოკუპაცია ისე როგორც მათ ესმით და ფიქრობ, რომ ჩვენ ყველას ეს ფორმა ძალიან მოგვეწონება, ძალიან მოგწონს უკვე იდეაში, იმიტომ რომ მშვიდობიანი ხერხით აფიქსირებენ თავის პროტესტს და ჩვენ სულ რამდენიმე წუთში მივალთ იმ არაჩვეულებრივ გამოფენაზე, რომელიც ჩვენს ბანაკში, ატოცში, ზუსტად მავთულხლართების წინ გახლავთ გაშლილი და ჩვენი ჯგუფი პოლიციელებთან ერთად, ამ უმაგრეს ადამიანებთან ერთად, თქვენ ხედავთ და ხვდებით, რომ ჩვენი პატრულირება ერთობლივია, ვინაიდან ძალა ერთობაშია და ჩვენი გაერთიანებული ჯგუფი ბრუნდება ბანაკში. თქვენ ეხლა კადრში ნახავთ იმ ადგილს, რომელიც არაერთხელ გვიჩვენებია თქვენთვის. აი, ეს არის ბანერი ჩემგან. დაახლოებით 70-80 მეტრია ბანერამდე და აი აქვე მივალ იმ ადგილთან, რომელიც თქვენთვის ძალიან ნაცნობია. ეს არის ის ღობე, რომლის დამონტაჟებაც რუსებმა დაიწყეს 6 ნოემბერს 2018 წლის და რომელიც 2018 წლის 7 ნოემბრიდან შეჩერდა სამოქალაქო აქტივიზმის შედეგად. გულისხმობ იმას, რომ ჩვენ ანტისაოკუპაციო მოძრაობა ძალა ერთობაშია შემადგენლობა 7 ნოემბრიდან მუდმივ რეჟიმში, 24 საათიან რეჟიმში გავართ აქ ატოცში და დიახაც რუსი გაჩერდა. რუსი საგონებელშია. თქვენ ხედავთ მხოლოდ და მხოლოდ შიშველ ბოძებს. ამ ბოძების დამონტაჟება მათ მოახერხეს სადღაც დღენახევარში. არადა ქონდათ დაანონსებული კილომეტრის გავლება, მაგრამ მათ ეს ვერ მოახერხეს და შემდგომში ფაქტიურად არც კი უცდიათ რაიმე ნიშანი დაეყენებინათ ამ ბოძებზე. გულისხმობ, ან მავთულხლარც, ან რაიმე ღობის და მაგვარს და 142 ბოძზე ცოცავი ოკუპაცია ატოცში შეჩერებულია. 5 დეკემბერს ოკუპანტებს, ორკებს ჰქონდათ მცდელობა, რომ გაეგრძელებინათ შეღობვა, მაგრამ ისევ და ისევ და ვიტყვი, რომ ჩვენი ერთობლივი ძალისხმევით, მთლიანად საზოგადოების,
მოხერხდა მათი ხელახალი შეჩერება. ისინი გაჩერდნენ და ატოცი დღეს წარმოადგენს იმ ადგილს, სადაც ეს პატარა წარმატება, პატარა გამარჯვება ჩვენ ერთობლივად თელმა საზოგადოებამ მოვიპოვეთ. ვინაიდან ესენი ვეღარ აგრძელებენ უკანონო ბორდერიზაციას. მე გეტყვით, რომ ეს არა მარტო ბორდერიზაცია, ეს პროცესი, თუმცა ხშირად მიწევს მე ამაზე კამათი, ეს პროცესი ხშირად ახალი მიწების წართმევასაც აგულისხმობს და აქაც ატოცში დიახ მცდელობა იყო დამატებითი მიწების მიტაცების. მე შემიძლია ვისაუბრო ძალიან ბევრ ადგილზე, ბევრ სოფელზე, სადაც მათი მცდელობები სამწუხაროდ წარმატებულად დასრულებულა. გუშინ ჩვენ ხურვალეთში ვიმყოფებოდით, სადაც ჩვენი შეფასებით რამდენიმე ათეული ჰექტარი არის დამატებით მიტაცებული. რომ აუხსნა, რას გულისხმობ, ჩვენ გვაქვს საოკუპაციო ხაზი. მოცემულობა, რომლის სამწუხაროდ აღიარებაც ჩვენ გვიწევს, აღიარებას გულისხმობ, რომ ეს არის საოკუპაციო ხაზი, რომლის იქეთ გადასვლაც განსაკუთრებული საფრთხის შემცველია. მაგრამ არის ადგილები და ხურვალეთში, ჩვენ ეს ნახეთ ნათლად, ეს მავთულხართები კიდევ ასეულობით მეტრით სიღრმეშია გადმოწეული, ხოლო სიგრძეში ათეულობით კილომეტრს ითვლის. მარტივი გამოთვლით ასეულ ჰექტრებზე არის საუბარი, რომ რუსებმა მიიტაცეს. ჩვენი პოლიციელები, ჩვენ უკვე ახლოს ვართ ბანაკთან. ჩვენი პოლიციელები, მოგესალმებით ჩალოვიჩი. ჩვენ უკვე ბანაკთან ვართ, მოსულები, სადაც ჩვენი მხატვრები აიაკ. არა, ყველანი ვარ ჩალოვიჩი. აიაკ ხედავთ ორკების საღორეს, ორკების სადგომს, სადაც ისინი მოდიან და აქედან გვაკვირდებიან ხოლმე. აქ არის დროშა ჩვენი, რომელიც დაახლოებით 7-8 მეტრშია საოკუპაციო ხაზიდან დამონტაჟებული. ეს გახლავთ ჩვენი ლაივ კამერა, რომელიც მუდმივ რეჟიმში არის მიმართული აი ამ საღორეზე. დიახ, აი ხედავთ თქვენ აი ამ ადგილს, სადაც ეხლა იმყოფებიან რუსი ოკუპანტები და გვაკვირდებიან. აი ლაივ კამერის ადგილი, რომელმაც ეხლა ლაივ რეჟიმში გადმოინაცვლა. ეხლა ჩავხსენით ჩვენ და ჩვენი გვერდი ატოცი ლაივი, რომლის მეშვეობითაც თქვენ მუდმივ რეჟიმში შეგიძლიათ თვალყური ადევნოთ აი ამ ღორიშვილებს. ეხლა ეს კამერა გადმოსული არის ჩვენთან ბანაკში, ის მოძრავ რეჟიმში არის. ჩვენი ყველასთვის ცნობილი და საყვარელი ირაკლი სუხუმსკი არის კამერასთან ერთად და მას მიყავს ატოცი ლაივის პირდაპირი ჩართვა. მე კი აი კარგად კიდევ ერთხელ დაგათვალიერებინებთ ჩვენს ბანაკს, სანამ მივალ ჩვენს მხატვრებთან, ჩვენს უმაგრეს ადამიანებთან. სხვათა შორის მხატვრები არ არიან პირველი
ხელოვანები, ვინც ჩამოვიდა ნატოში თავისი აქციით, აქ ჩამოსული იყო ძალიან მაგარი პიანისტი, კეთი ვარდი, რომელმაც ჩაატარა მინი კონცერტი, მაგრამ მინი მაგას არ ქვია, 2 საათის განმავლობაში ჩართული იყო უამრავი მუსიკოსი ამ ჩვენს კონცერტში. იყვნენ ავტომობილისტები, Subaru-ს კლუბი, BMW, Prius-ი და ასე შემდეგ, მე არ მინდა ვინმე გამომჩეს და მადლობას გადაუხდი მათ ამისათვის, იმისათვის რომ ისინი აქ იყვნენ. აი ეს არის ჩვენი საგუშაგო და აი ეს კი გახლავთ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მანქანები, რომლებიც მას შემდეგ რაც ჩვენ აქ დავდექით, გახდნენ აქაურობის ხშირი სტუმრები. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ხშირად ისინი აქ ჩვენთან ერთად იმყოფებიან. ეხლა მე ასევე მინდა გაგაცნოთ ჩვენი პოლიციელები, ადამიანები, გმირები, რომლებიც ყოველთვის აქ არიან და თქვენ შეგიძლიათ ეს სახეები დაიმახსოვროთ. უმაგრესი კაცები, მოგესალმებით, შემოძმებო, გამარჯობა, შემოგევლებით. მე მინდა რომ თქვენ გიცნობდეთ ხალხი, ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის, რასაც თქვენ აკეთებთ, გაიხარეთ. ეს უაშკაცესი ადამიანები, გამარჯობა. გაგიმარჯოს. როგორ გიკითხო? თავად როგორ ძანები? აქტიურად და მტრის ჯინაზე მხნეთ. კიდევ ერთხელ კაი გამარჯობა. კაი ხარ. შემოგივ. როგორ გიკითხო? შემოგივ. გამარჯოს. ეს არიან უმაგრესი ადამიანები, ჩემო მეგობრებო, და მინდა რომ თქვენ ისინი გიყვარდეთ, თუნდაც დაუსწრებლად, თუნდაც აი ესე შორიდან პატივს სცემდეთ, ვინაიდან ისინი მართლა ეს ადამიანები არიან, ვიზეც ძალიან ხშირად უნდა საუბრობდეს სამშობლო. სანამ ნახატებზე გადავიდოდი, აი მე მივალ ჩვენს სტუმრებთან, ჩვენს უმაგრეს ხატრებთან. მოგესალმებით. გამარჯობა. როგორ გიკითხოთ? შემოგევლეთ. გამარჯობა. დავით. და მოახლოებაზე ვოცნებობდი, რაც ძალებს გარგიდება. აი ეხლა ლაივი მაქვს ჩართული და მოკლედ სანამ დავილაპარაკებთ, მინდა რომ ნახატებს ჩამოვარო. მოგესალმებით. გამარჯობა. და უკვე ვაყურებინო ჩვენს მეგობრებს. დავით, შეიძლება შენ იცნობდეთ, დავით ფიცხელაური, მხატვარი, რომელიც ინიციატორი იყო აი ამ გამოფენის, და მინდა რომ თვითონ დავითმა ისაუბროს ამაზე და მერე შემდეგ ყველა ხატვარს, ვისაც ბუნებრივია სურვილი ექნება და ფიქრობ, რომ ყველა სურვილი ექნება, რომ თავისი სიტყვა თქვას და დააფიქსიროს რატომ არიან აქ, მაგრამ ჩვენს დანარჩენ სტუმრებთან შემდეგ გადავალთ. რატომ ეს ჩვენი ინიციატივა მისი მდგომარეობს, მე 30-ში ხოვიყავ, ახლა კი რაღაც მარტო ვიყავ წამოსული, მაგრამ ის ინფორმაცია გადავით ჩვენ ხატურებს, რუსთავის ხატათა კაფის გამოსდა ყველა რუსთავის ხატურს. აი რა ხდებოდა სიტუაციიდან გამომდინარე და დიდი სურვილი გამოთქვის, რა თქმა უნდა, თავის პოზიცია დააფიქსირეს, თავის ნამუშევრები, თავის შემოქმედებით, რა თქმა უნდა, და მისასალმებელი კარგი ქნეოდა, უფრო მეტი არტი ყოფილიყო, მეტი კულტურა და წარმოადგენელი ადამიანები მოსულიყვნენ და რაღაც თავის პერფორმა წარმოადგენით ამბობენ, რაღაც კონცეპტუალ ნამუშევრები მოსულიყვნენ, ზეინი წარმოადგენით, ყველაფერი კარგი ქნეოდა. ახოთ შეხედოთ. კარგი საწყისია, დავით. მე ხა მინდა დავათვალიერებინო ჩვენს მეგობრებს ნახატები და შემდეგ მეორე წრეზე უკვე მხატვრებთან ერთად, ნახატების ავტორებთან ერთად, მეორე წრეზე წამოვიდეთ და ვისაუბროთ
აი ამ შემოქმედებაზე. აი დავიწყებ მაშინ. აი ამ ნახატით, ჩემო მეგობრებო. ჯერ უბრალოდ თქვენ რომ ახოთ შეგეკნათ დაბეჭდილება. თემო გამარჯობა, ჩემო ძმა. აი. გამარჯობა, გესალმები. აი ხარეთ. უყურებენ ახლა ლაივში. ფიქრობ, რომ ამას არ გამოტოვებენ. აქ ჩვენმა მეგობარმა პოლიციის უფროსმა იდეა მოგვაწოდა, რომ შეუტრიალო და ვაყურებინოთო. ფიქრობ, რომ ისინი ახლა უყურებენ. ყოველ შემთხვევაში მოგვიანებით, ახლა თუ არ არიან ჩართულები, მე მოგვიანებით აუცილებლად ნახავენ ამ შემოქმედებას. და ეხლა კი მე მინდა რომ მიუბრუნდე, მოგესალმებით. მე მიუბრუნდე ჩვენს მხატვრებს და უკვე ვთხოვო რომ ავტორმა თავის ნამუშევართან ისაუბროს. გამარჯობა, მოგესალმებით. დათო კაცარავა. აი ხახეთ. ბატონი გია, ხო? გია ჭიჭიაშვილი მხატვარი და მხატვარი რუსთავიდან. და ბატონო გია, იქნებ აი ნახატთან დადგეთ და მინდა რომ კადრში იყოს თქვენი ნამუშევარი. და უბრალოდ რა ვიცი, 6 ნამუშევარია სულ ჩემი წარმოდგენილი აქ. და შეიძლება ამ ნამუშევარში გულისხმობა 1917 წლიდან საერთოდ რუსეთის რევოლუციის ფეხის მოკიდებას, აგარი ეს კალოჩნო პროულკას რო უძახეთ ჩვენ, ხო? რევოლუცია შეეხო მერე უკვე 21 წელს ძალიან სამწუხაროდ ჩვენი საქართველოს ეროვნული დროშა ცოტა ხნით აფრეია და ჩვენ და სამწუხაროდ აქ 4 ნამუშევარი მაქვს წარმოდგენილი, რომელსაც მე-20 საუკუნის ეპოქა ქვია. 17 წელს მე 21 შეეხო, მე აგერ ცეთილი ვარშავი, რომელიც გაგვაწითლეს. შემდეგი ნამუშევარი არის ეს უკვე გერმანული სვასტიკა არის გამოსახული, რომელიც კიდევ იქიდან დაწყებული, კიდევ სისხლის ღრავ მოყვა ქართველი ერისა. ვერ გავიხარეთ და ამ ბოლო ნამუშევარს დავარქვი შევარდნაძის ეპოქა, იმიტომ რომ ცოტა ის ქაოსური და შევარდნაძის ხშირად გვესმოდა რომ გვირაბში ვართ და ნათელს ხედავდა და ნათელი წარმოადგენენ ამ შემთხვევაში. აქ ეს 4 ნამუშევარი 4 თავი ქვია ამას. დამედროლად არის, რომელსაც მე-20 საუკუნის ეპოქა დავარქვი და იქიდან დაწყებული ვერ ხარობთ ჩვენ და სამწუხაროდ. აი ამ როგორც ჩვენ ქართულ ერთს გსურს და ბოლო ეს არის და ყველაზე მნიშვნელოვანი მთელი მსოფლიოსთვის, რომ ერთ ფიგურაში ორივეა, დედა ღვთისმშობელი და უპალი და ჩვენ დედამიწა, სადაც ჩვენი რა თქმა უნდა წარმოდგენილი, რომ ეს ღვთისმშობლის სიყვარული მიწაწყალია, ჩვენი საქართველო, ჩვენი სამშობლო და მწერვალი დედამიწის ზუსტად მართლმადიდებლობა და აი ეს არის ჩვენი
სიამაყე, სიდიადე და იმედი იმისა, რომ ოდესღაც მართლა გავწინდება რა ჩვენი საქართველო და ალბათ ემეტო ბოლტვია ნახეთ, რომ ყველას გათვითცნობიერებული აქ, რომ ეს პატოლოგია ეხა ნახეთ, ცოტა სიმბოლურ, აი აქ მოხვიდეთ ჩემს ხარეს, სვანერა ჩანს, ხო, სვანერა ჩანს და ნახეთ სიმბოლიზმი გამოვიდა, არ ვიცი, ამაზე არ მიფიქრია და ეხლა მოვიდა თითქოს ეს შთაგონება. ნახეთ, აი ეკლესია, რომელიც ბუნებრივი არის უდიდესი მნიშვნელობის მატარებელი ჩვენი ქვეყნისთვის, მაგრამ ნახეთ ამის თავზე ფრიალებს საქართველოს და უკრაინის დროშა. და ეს არის სიმბოლური, რომ უკრაინამ ავტოკეფალია სულ რამდენიმე დღის წინ დაიბრუნა. შემთხვევით ეს ძალიან სიმბოლური არის და მე ფერებშიც ცოტა კი ბატონო, კი ზუსტად. აი, ყვითელი ლურჯი, მაგრამ ჩვენი შინდისფერი, მაინც ქართული წითელი არის ჩვენი შინდისფერი. და აი ეს მომენტი, აი არ ვიცი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. მე აქვე მინდა მივულოცო უკრაინელ ხალხს ეს უდიდესი გამარჯვება, ავტოკეფალიის დაბრუნება, გულით ულოცა მათ და ეხლა სამწუხაროდ უკრაინული ჯერ არ ვიცი და ამიტომ რუსულად მიულოცა მათ ამ გამარჯვებას. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი უკრაინელი ნახავს ამ ლაივს და უფრო კაფიოთ გაიგებს აი ამ სიმბოლურ დატვირთვას, რომელიც მე დავინახე აი ამ ნახატთან მიმართებაში. აი რადმე, მაი дорогие друзья украинцы, я вас поздравляю с тем, что вы обрели вновь автокефалию, что вы вернули независимость своей церкви. Это огромная победа. Вы молодцы, вы обязательно победите. Мы вместе, мы два народа и у нас один ворог. Слава Украине, героям слава, вы обязательно победите. И мы тоже, и вместе мы гораздо сильнее, чем кто-либо может себе это представить. Я вас еще раз поздравляю с автокефалией, вот этим символическим кадром. Замечательная картина, и над ней реют два флага, грузинский и украинский. Два народа, один ворог. Поздравляю вас. Да. Дима Длуба, патология. Гаихарет, да. Моги салмебит. Гаихарет, Нино Базгилоцаут. Браво, да, ეს არის შემოგევლით. Შეგაშული და ეს არის пейзажи. Да რაღაცა გამომიხატა აქ ჩემი პროტესტი და ვარიყავით ხუნგულზე რაღაც დროით მაინც. და მიხარია რომ აქ ვარ რა. სხვა ხა ნახატზე пейзажია უბრალოდ. Ара, пейзажи გასაგებია და ეს პრინციპში მართლა მართლა ამ ფერებში არის ზუსტად აკაურობა. აკაურობა კი არა ჩვენი ქვეყანა რა. მუქი ფერებიც გვაქვს, ნათელი ფერებიც გვაქვს, სისხლიც არის და შავნელი საქმეები, მაგრამ მაინც ჩემთვის ნათელი ფერები აქ ჭარბობს და ნიშანია იმისა, რომ ჩვენ აუცილებლად გამოგეთება ყველა აუცილებლად უნდა გავიმარჯოთ და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ ჩამოხვედით აქ და თქვენს პოზიციას აფიქსირებთ. გამარჯობა, მოგესალმებით. ასევე თქვენ და გილოცავთ შობასაც, ახალწესსაც, თქვენს და მთლიან საქართველოს. გაიხარეთ, შემოგევლეთ თქვენ. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, რომ ჩამოვზანდით. თქვენი სახელი და გვარი და ვიქტორ მარღიშვილი. და მე ნახატზე გადავინაცვლებ. ეს არის თავისუფლების სიმბოლო, უბელო ცხენები, სადაც ესე იგი არც აღვიე აქ, არც დანარჩენი აკაზმულობა, არის თავისუფლება, ხო? თავისუფალია და თანაც მე ზოგჯერ ვეძახი ხოლმე ამ ნამუშევარს, ეს სპეციალურად ამ დღისთვის არ დამეხატია. უფრო ადრე მაგ დახატული ეს და ვეძახი ლეზგინკის ცეკვას. ეს არის კავკასიური, ხო? ქართული. მინდა იქეთაც დაინახონ ეს. და ეს რო შეგვებრუნები, და ძალიან მქონდა მაგის ის, რომ ეს შეგვებრუნები ნახატები იქით. იქიდან დაინახონ ის, რომ ჩვენ გვინდა თავისუფლება. არ გვინდა ოკუპაცია. ჩვენი რაც მეკუთვნის. დაგვიწოვო და შეგვეშვა. იქით პატივს მოვიდნენ, გვესტუმრონ, სტუმართმოყვარეობა ჩვენ კიდე არ გვეშლება. ყოველთვის ვიქნებით
გულ გახსნილები, სულ გახსნილები, როგორც ჩვენი ჩვენ დაგვიტონ თავისუფლება მოგცა. ეს ნელ-ნელა რომ მოდიან, ეს ნელ-ნელა ის არის რომ ნელ-ნელა ბოლოს რუსთავში მომიკაკუნებენ. აქ კი არა, რუსთავში მომიკაკუნებენ. თბილისი უფრო ადრეა, მაგრამ თბილისის შემდეგ მეორე რუსთავია. რუსთავში მომიკაკუნებენ, რა? თბილისს და რუსთავს ერთდროულად მოუკაკუნებენ. ხო. ამიტომ მინდა ყველას დავანახო, რომ ჩვენ ვართ მშვიდობის მოყარე ხალხი და გვინდა მშვიდობა, გვინდა თავისუფლება, რა თავარია. ეგ არის. შემოგიყვება. გაიხარე. ძალიან დიდი მადლობა. მე გეთანხმებით ამ სულის კვეთებაში და ჩემია და მახო მოვაიხარ. კი ბატონო. მახო. გამარჯობა. გამარჯობათ მარხავს დათუკიშვილი. ძალიან სასიამოვნო. ეს პოპ არტისტია ამერიკიდან მოდის ჩასმენ ჯოსე და რაუშენ ბელიუბე მაუნტი მაუნტაურები საქართველოსი დავით კაკაბაძე ავთოვარაზე ოთარ ჩხარტიშვილი ამოწარმოდგენელი და ეს ფაქტორად მე ჩვენ მოგვიძლია ახალგაზრდები ამ სტილს ანუ ეს არის გადაყრილი ნიტებისგან რაღაც ღირებული შექმნა ამ შემთხვევაში აქ მე მომედი ფორმალურად რა ფაქტიურად გადავაგდოთ ეს იერარქიები კონფლიქტები და დავშვეთ ვალაპარაკებს მაგიდაზე თვითონ ფუძლდავლიო და ველაპარაკოთ ხელოვნებას. გაიხარეთ. გაიხარეთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა იმისთვის რომ აქ ხართ, იმიტომ რომ ყოველი ადამიანის აქ მოსვლა არის უდიდესი მნიშვნელობის. დიდი მადლობა თქვენ რომ აქ. ეს არის ერთმანეთის გაძლიერება, ეს არის ფიქრობ გზავნილების გაგზავნა იქეთ მიმართულებით, სადაც ძალიან დიდი ყურადღებით უსმენენ და უყურებენ და აგვირდებიან ყველა ჩვენს ნაბიჯს. აგულისხმობ ჩვენს ნაბიჯებს, მოქალაქეების, საზოგადოების და ეს შეიძლება მართლა უდიდესი მნიშვნელობის მატარებელი ერთ-ერთი ნაბიჯი იყოს მომავალში იმისათვის, რომ ჩვენ დავიბრუნოთ ჩვენი დაკარგული წართმეული ტერიტორიები. მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენ ამას დავიბრუნებთ ჩვენს წართმეულ ტერიტორიებს, მაგრამ ამისთვის საჭირო არის ბრძოლა და ყოველდღიური ჩართულობა აი ამ ბრძოლაში. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ. მინდა მადლობა მოუხადო ამ პოლიციელებს, რომელიც მაგრამ კაი საქმეს ეკეთებენ და დღემა საზღვარს. ეს საოკუპაციო ხაზია. საოკუპაციო ხაზი. საზღვარი როგთან გვაქვს და როგთან და ფსოულზე და ჩვენ იმ საზღვრებს დაუბრუნდებით ერთი შვენიერი დღე დადგება ამაში. ჩვენ ღრმად ვარ დარწმუნებული და ამრწმენით ჩვენ წინ მივიწევთ. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ გამარჯობა. ალექსანდრე თოდუა. მე ძალიან მინდოდა თქვენთან შეხვედრა და იმიტომ თქვენ ძალიან დიდ საკეთებთ. ეს არის ძალიან ეროვნული საქმე, კვირობა. აქედან გამომდინარე, მე სპეციალურად შევქენი სურათი ამ დღისათვის. ეს არის ფაქტიურად ჩემი ავტოპორტრეტის სასოწარკვეთილი. კი მართალია, ზა ფაქტიურად მართლაც არ ამკავს, მაგრამ აი ესე გამოიყურები მე, როდესაც გავიგებ რაიმე მწოცავი ოკუპაციის შესახებ. ეს არის სასოწარკვეთილი პიროვნება, რომელსაც ძალიან უკერძ. და სხვათა შორის ატლანტიდა, რომელიც ჩაიძირა, ჩაძირულია ისტორიულად, იბერიელი, ბოლო იბერიელი გახლავთ ეს და ზუსტად იმას გავს საქართველოს დღეს. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ საქართველოს ბოლომდე არ ჩაიძიროს და ის იყოს თავისუფალი. ეგ არის ჩემი მოწოდება, როგორც კომუნიკაციისა. გაიხარეთ. შემოგევლეთ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა და დამერწმუნეთ, რომ აი ესეთი ჩართულობით, ესეთი საქციელით ჩვენ ძალიან ვაძლიერებთ ერთმანეთს. ჩვენ ძალიან ვაძლიერებთ ჩვენ სამშობლოს და ამას აუცილებლად დიდი შედეგი მოყვება ერთ მშვენიერ დღეს. ახალგაზრდების გვერდით არის ჩვენი თავების წარმომადგენლები. ჩვენს გვერდით ავართ, ვიბრძოლოთ ერთად. გაიხარეთ, ძალა ერთობაში. თავი არ არის სარგაფრიდება. იმათ იმავანი არის ეს რაღაცა. გამარჯობა, კიდევ ერთხელ სამები. დავით ოთიაშვილი, მოკლედ ხატვარი თავიდან. როგორ გითხრათ ახლა მტრედი, ნუ მშვიდობის სიმბოლო ყველა ვიცით, მაგრამ ძალიან იტანჯება ეს მტრედი ამ გალიაში. ანუ ეს თავის უფლებას ელის და საბოლოო ჯამში დღეს მტრედი მიიღებს თავის უფლებას.
აქ პატარა პერფორმანს მოვაწყოთ, ესე რა თქვა და თავისი გზამილით, რომელსაც შევავოთ ფეხზე, გავუშვებთ. საით გადაფრინდება კაცშვილმა არის ის ნამდვილად. უბრალოდ ის გზავნილი არის სამენაზე დაწერილი, ქართულად, რუსულად და ინგლისურად. რა ვიცი, ყველა მიხვდება და ყველა წაიკითხავს, ინფორმაცია გავრცელდება ყოველ შემთხვევაში. და საბჭოთა სიმბოლიკა კიდე მე მაინც ჩემში ასოცირდება ისევე რუსულ სიმბოლიკასთან. არა, ეხლა არა, ამას ცოტა ხანში. ხო, ბოლოსკენ გავუშვებთ ამას, მივაბავთ ერთობლივად გზავნილს და გავუშვებთ ტრედს. სიმბოლურად, რა თქმა უნდა, და ეს თავის თავისუფლებას ნახავს. ძალიან კაი, ესე იგი ჩვენ ვაგრძელებთ. ვაგრძელებთ. კი, კი. ამ შემოგვედებაზე. კი, კი, ვაგრძელებთ. საუბარს ამ ტრედს ჩვენ ოდნა მოგვიანებით მიუბრუნდებით და გავგზავნით გზავნილს და მე ვფიქრობ, რომ ეს გზავნილი მაინც სწორ ადრესატამდე მივა, ნებისმიერ შემთხვევაში რა მიმართულებაც სწორი ინფორმაცია მივა. აირჩიოს ამ ტრედმა. Ага. И у нас замечательный гость Егор. Да, потому что ты сегодня у меня в лайвах, а меня у тебя в лайвах нету. А я сейчас тебя представлю. Это надо, да? Я думаю, да. А о чём я говорю, по из адамяни гахлавт. Русетис мохалаке Егор Куроптеви. Арачеулебриви адамяни. Арачеулебриви, именно потому, что эс адамяни საქართველოს патриотия, албат მე ვისურვებდი, რომ ესეც პატრიოტები მრავლად ყავდეს ჩვენს ქვეყანას, რომელიც დღე და ღამე დაუღალავად იბრძვის ჩვენი ქვეყნისთვის და ეს ადამიანი დგას ზუსტად იქ, სადაც ალბათ ყველა ჩვენთაგანი, ყოველ შემთხვევაში უმრავლესობა ჩვენთაგანისა უნდა იყოს და ეგორი ახლა ჩაერთვება ჩვენს ლაივში, სამწუხაროდ ჯერჯერობით უფრო ესმის ქართული, მაგრამ ჯერ ვერ საუბრობს, მაგრამ ეს დროც დადგა როდესაც ქართულად ვისაუბროთ მე და ეგორი და ეს დრო მალე იქნება, მაგრამ ეხლა ამ შემთხვევაში უკვე რუსულად გავაგზავნებ მასთან კომუნიკაციას. Ваш лайф, это замечательная выставка, которая здесь очень важна, все эти акции. Спасибо большое всем, кто здесь их устраивает. Я, в принципе, на грузинском говорить могу, но принципиально говорю на русском и объясню почему. Потому что, по-моему, стоя вот тем более у линии оккупации в Грузии, граждане России, если у кого-то совесть хватает, должны говорить на русском, чтобы все слышали, что есть нормальные люди, которые не хотят, чтобы Российская Федерация оккупировала территории Грузии, Украины, сажала в тюрьмы там моряков, хватало здесь людей с контролируемой Грузией территории и так далее. И, по-моему, это очень важно. Я сегодня сюда привез еще одного российского оппозиционера, довольно известного. Это Николай Левц, он переехал. Добро пожаловать. Добрый день. Переехал в Грузию, работал в разных организациях оппозиционных, конечно, против режима Владимира Владимировича Путина, нашего глубоко не сильно уважаемого президента, к сожалению, большому. Я бы очень хотел, и Коля, наверное, тоже, как гражданин России, гордиться и президентом своим, и страной своей, но, к сожалению, политика там последних многих лет, она довольно агрессивная, и мы, получается, на налоги там российских граждан воруем у наших соседей то земли, то людей, то убиваем, то войны, это катастрофа. Поэтому, грузины, вы не думайте, что в России нет людей, которые не с вами, которые там хотят вот это, чтобы все происходило, чтобы мы встречались здесь. Нет, это не так. Мы хотим многие встречаться с вами только за столом и быть в хорошей обстановке, чтобы все это закончилось, чтобы там правительство оккупационных режимов наконец-то, извините, свалило. Коля, если хочешь, скажи что-то. Вот мы на линии оккупации, ты здесь впервые. Очень много граждан Грузии сейчас тебя увидят, потому что Давид, как действительно, по-моему, патриот, один из самых больших героев даже Грузии, очень старается помогать стране. Наверное, Егор, ты рассказал Николаю, что здесь происходит. Я, естественно, и почитал, и поговорил, и посмотрел, что происходит. Я, на самом деле, недавно, 2 недели назад приехал из России, но надолго, надеюсь. Большое спасибо Грузии, прекрасные люди, замечательное гостеприимство, очень здорово. И на самом деле мне печально, что Россия устраивает, фактически, да, такие провокации, такие нарушает, наверное, основы, фундаментальные права, какие-то юридические законы, то, что происходит. Вместо того, чтобы дружить, вместо того, чтобы хорошо общаться, вместо того, чтобы налаживать какие-то нормальные отношения. Но это на самом деле общее
то, что происходит при Путине в России, это беда, это проблема, и, к сожалению, мы пытаемся не с этим бороться. Не только для грузин и украинцев, но и для русских, к сожалению, то есть в том числе, да, не только для вот наших друзей здесь или наших друзей в Украине, но и для граждан России, которые, как Коля, там, я, многие другие, ну, вынуждены, получается, уехать, чтобы хоть что-то говорить. Чтобы хоть как-то стараться. Если ты сейчас в Москве станешь и будешь поддерживать, говорить про линию оккупации в Грузии, ну, скорее всего, ты сядешь в тюрьму. Ну, и недолго проговоришь, скорее да, всего. Да, и говорить будешь коротко, поэтому вот вынуждены уезжать. Ну, будем надеяться, что мы все когда-нибудь все-таки все закончится, и, наверное, это больно очень, и понадобится какое-то там длительное время после войны, и там гибели и так далее, ну, сможем все это восстанавливать, не знаю, какими путями, но дай бог. Что еще сказать? Очень жаль. Да, ба, на самом деле, вот, извините, к сожалению, еще раз, что я к сожалению, ты стоял на фоне картины, которая называется «Отчаяние». Это автопортрет художника. Но я очень надеюсь, что мы не в отчаянии. У нас нет отчаяния, у нас есть решимость бороться за деоккупацию нашей страны, за деоккупацию Украины, за деоккупацию России, потому что она оккупирована вот на самом деле. Движение, оно называется «Сила в единстве», это написано на гербе. Это очень важно, не только сила единства Грузии и Украины, а единство на самом деле всех адекватных людей в любой стране мира, которые понимают, что оружие, гибель, насилие, агрессия никогда не приводит ни к чему. Егор Николай, прежде чем я перейду обратно к нашим художникам, я попрошу подойти к одной картине, которая совершенно случайно оказалась очень символической для меня. Когда я установил кадр, я прошу посмотреть сюда в кадр и что у вас какое ощущение, какая ассоциация у вас, видя вот эту картину вот в этом кадре конкретно, просто прокомментируйте. У меня был свой комментарий, я попрошу вас по очереди. Николай, какие ассоциации? Ну, не знаю, мне кажется, это защита с одной стороны, это успокоение, это какие-то эмоции, это грусть, наверное, за то, что, может быть, происходит сейчас. Вы зацените картину в целом, да. То есть не только картину, но весь кадр. Куда вот, ведет да, футбол. Да, вот об этом. Егор. Ну да, ну понятно, я понял, что случайно, наверное, так поставил это правда кадр. Правда случайно было. И мы видим на фоне украинский, грузинский флаг, мы видим с той стороны уже оккупированные территории, и понятно, что как бы единство. Но я согласен тоже с Николаем в том плане, что тут есть вот это ощущение защиты и какого-то и духовного, и сила тоже есть. С одной стороны, очень нежная картина, да, с другой стороны, в ней все равно очень большая сила, потому что как раз вера часто объединяла людей. К сожалению, опять же, я должен признать к своему ужасу и печали, и грусти, что в этом ситуации вера как раз никак не спасла, потому что эти войны были именно между народами, в которых вера одна. И это не помогло. Эта война продолжается, к сожалению. Да. И я этой картиной, этим кадром еще раз поздравляю Украину с автокефалией. Да. Вот это, очень это очень важный действительно шаг, и они отбились, они смогли получить это право, потому что, ну, давайте не будем долго лукавить, церковь при Московском патриархате в Украине там скрывала боевиков. Ну, короче, мы все знаем, что такое российская церковь. Это как филиал КГБ, ФСБ Российской Федерации. Поэтому Украина не могла никак себе позволить оставаться в этой ситуации. И тут вопрос не в вере абсолютно, а вопрос в том, как используется церковь в России, например. Можно было этого всего там избежать, хотя зачем? Украинцы суверенный, независимый народ, почему они должны быть под чьей-то властью в любом плане, даже если бы отношения были прекрасными? Зачем? Да, имеют право, и дай бог им независимости, сил. У них сейчас очень тяжело, война идет, и моряки сидят в тюрьмах. Ну, мы вот как можем своими какими-то силами. Спасибо. Ты своими, мы своими. Все. Сила в единстве. Спасибо за вот спасибо, этот комментарий. Я возвращусь к вам вернусь очень скоро. Мы тебя ждем. Да. Да, Диди Мадлуба, чем я говорю, Бо. Да, мы когда вы начали пехла клау, нам уже у рептан, да, чем с хату рептан. Могу сам убить.
გამარჯობა, გივუცავთ დღევანდელ დღეს ნინოობას, ალას დაესწარით და რა ვიცი, ვისაუბროთ თქვენ შემოქმედებაზე. შემოქმედება ესეთი ახლა მზის ჩასვლა, ესეთი ადგილები ძალიან ბევრია დღესთან ლამაზად მზის ჩასვლის პეიზაჟი გავაკეთეთ ნამუშევარ და ესეც ამოსვლა. ასეთი ადგილები ძალიან ბევრია. ასეთი ადგილები ძალიან ბევრია საქართველოში, ასეთი ადგილები ძალიან ბევრია, ასეთი სილამაზე ძალიან ბევრია და ეს როგორც ჩემი თვალდახრით ესე დავხატე, როგორც მე წარმოვიდგინე ამ სილამაზე, ეს მშვენიერება და მე ამ მშვენიერების დაკარგვა არ დაგვიწყდეს და იმიტომ გაიხარე. მე სხვათა შორის ანუ აიცი და დაიცი დავარქვა. ხო, ამასა და ჩასლა. კი ბატონო, მე ერთს გეტყვით რომ აი აქ ატოცში არის ფანტასტიკური აიცი და დაიცი, ორივე არის რაღაც არაჩვეულებრივი და როგორმე მოახერხეთ, ჩამოდით და ერთად შევხვდეთ დღეს და ერთად გავაცილოთ. ესეთი და დარწმუნებული ვარ რომ დამატებითი ინსპირაცია იქნება თქვენთვის ახალი ნამუშევრების შექმნისთვის. ძალიან დიდი მადლობა. გაიხარეთ. თქვენ კარგად იყავით. გაიხარეთ, არ გემშვიდობებით. გამარჯობა, მოგესალმებით. ეს მოგესალმებით. პირველად ავარან ასეთ ადგილას ხედავდები დაrazumne ხალხი და რომ იცავენ მისაცხოვრებელ საქართველოს. ეს ძალიან აღელვებული ვარ რომ ლაპარაკობ, იმიტომ რომ ნაბიჯ პატრიოტიზმი როა ხდება ხა. ადგილას მონაკოში. ეს კონკრეტულად ამ ნახაც ეს არის სიბერი არის ადამიანის რომელიც დაიბადა ახალგაზრდობას გაატარა და ბოლოს უკვე მიდის ალბათ იქვეთნად და გამწარებულია რაღაცით თავის მიწაცხოვრზე მიწაზე ზის მოტელზე ვიტყვი ხელში სუჩიდას ბუჯალი ძალიან თავისი კი ბუჯალი ბუჯავს მიწის სად ბელტები რო იტყვიან და აი ისინი ნათესების ისე ალბათ ხო და მეორე ხელიც კიდე გაშლილი აქვს ცოტა მაგრამ უფრო ამაში არის მთელი ეს ამისი სიბრძნე რა რო იტყვიან ბოლო ეცით რა თუ შეიძლება რომ მე წავიკითხო ეს ნახატი სხვანაირად წავიკითხო მე არ მინდა ვიფიქრო რომ ეს ადამიანი აპირებს იმ ქვეყნად წასვლას არა აი ზუსტად აი ეს ხელი აი ეს ხელი აი ეს ფრაგმენტი მეუბნება რომ ხო მაგრამ საქართველო კიდე უფრო დიდია სასაკით და ერთი მუჭა კი და აი ეს მაძლევს მე უფლებას ვიფიქრო რომ ეს ადამიანი უბრალოდ ემზადება გადამწყვეტი ბრძოლისთვის. მიუხედავად იმისა, რომ არის დავარდნილი, ახლა მიწაზეა, მაგრამ აი ამ მიწას არ დათმობს. ისევე როგორც ჩვენ არ გვაქვს ალბათ უფლება დავთმოთ ჩვენი მიწაცხალი. აი ეს ნახატი ჩემთვის არის ბრძოლა, ის რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და აუცილებლად უნდა იბრძოლო ბოლომდე. აი მე ასე ვკითხულობ და მე დარწმუნებული ვარ რომ აი ეს კაცი ადგება და აი ამ მიწას თავის მიწას დაიცავს და აუცილებლად გაიმარჯვებს. მერალად ბედნიერიც იქნება იმ ქვეყნად რო წავა უკვე აი ამ რწმენით ეს ადამიანი გაიმარჯვებს და ამ ადამიანთან მე საკუთარ თავს ჩვენ გავაიგებ ვინაიდან დღეს გვერევა ოკუპანტი მაგრამ ვიცი გვერევა ეს ბრძოლა ჩვენი იქნება თორე ადამიანობით ვერ მოგვერევიან ვერასოდეს თორე აქ ქართველი ხალხიც სხვა ხალხი განსხვავდება მათარომცი ერთმა ქართველმა ბესტო მარტო მოყარებაცებს და ყველაფერი ვიცით კაცური ისინი კიდე აი ხა უკვე რო უყურებ არა კაცურად იქცევიან რომ ტერიტორიას დაკავება უნდა როგორ მოძრებიან ელანელა და ეს არის არაკაცური საქციელი მაგათი და კიდე დგანან ვაჟკაცები რომ არ გადმოადგან ერთი ნაბიჯიც კი აი ეს არის აი ხარ ძალიან დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა მე ბედნიერი ვარ უთოს აი გაიხარე ჩემო გელთ უღრმესი მადლობა ამ ხარდაჭერისთვის და მე ბედნიერი ვარ რომ თქვენისთანა ძალიან მაგარი ადამიანები აქ ჩამოვიდნენ და თქვენ გაგიცნეთ შეიძლება შეძლოთ და ჩამოთო ხო გამოფენას გავაგიცა ნახატებს გავაკეთებ თუ პრო თემატურს აუცილებლად მე ვფიქრობ რომ ესეთი სახის პერფორმანსი გამოფენებია ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი და ჩვენ ამით ვარწმუნებთ ოკუპანტებს რომ ამით ჩვენ გაცილებით ძლიერები ვართ რომ ჩვენ ჩვენს მიწაცხალს
არ დაუთმობთ არავის. მიუხედავად იმისა, რომ აი ახლა დაცემულია ეს ადამიანი რა, ადგება ფერზე და აუცილებლად აი ამ მიწას დაიცავს. აი ეს არის ჩემთვის ეს ნახატი. დიდი მადლობა. თქვენ კაი ხართ, შემოგევლეთ. აი ეს ხატრები, ეს არაჩვეულებრივი ადამიანები არიან აქ შეკრებილები. თვითონ მე გააგრძელო სან გვერდზე დაგვიწყეს და მე მომივიდა ახლა ერთი იდეა ჩემო ძვირფასო მეგობრებო, რომ აი ეს ნახატები, რომელიც აი ესე აქეთ შემოტრიალებულია და უკან ამ ნახატების უკან პირველი ზღუდე ჩვენი ვაჟკაცი მეომრების არის, ჩვენი პოლიციელების, რომლებიც აქ განან. ამის შემდეგ ხედავთ ჩვენს საგუშაგოს სათვალთვალო პუნქტს და შემდეგ უკვე საოკუპაციო ხაზია. მე თხოვნა მექნება ჩვენი ძალოვანი სტრუქტურების მიმართ, რომ მოგვეცეს საშუალება ეს ნახატები გადავიტანოთ ჩვენი საგუშაგოს მიმდებარე ტერიტორიაზე და ჩვენ შევატრიალოთ ნახატები და ვაჩვენოთ, შევახედოთ რუსებს რითი ვართ ჩვენ ჩამოსულები, რომ ჩვენ შიშველი ხელით, დიახაც შიშველი ხელით ვაჩერებთ ოკუპაციას და შიშველი ხელით ჩვენ საბოლოო ჯამში ვაიძულებთ ოკუპანტებს წავიდნენ აქედან. ხაი, მოგესალმებით. რომ მიღებდი შვილი ხატვარი. ძალიან სასიამოვნოა. თქვენი ნახატი დაგვჭა ასაფეთქე. არა, ჩემი აქ არც ისე არ არის, სამწუხაროდ მე არ ვიცოდი, რომ უნდა წამოგვიღო და აქ შეგაკეთებული იყო გამოფენის სახით და ამიტომაც მე ჩემი ნამუშევრები აქ არ არის სამწუხაროდ. არაუშავს, მაგრამ ჩვენ არაუშავს, მე ხო აქაო. ჩემი არსებით და ჩემი ზურით და გულით. ჩვენ მე მგონი ხატორთა კავშირის გამას წარმომადგენელი ვარ მე აქ რუსთავიდან და გამას ერთ-ერთი დამაარსებელი ვარ, ერთ-ერთი დამფუძნებლად ვითვლები მე და ფიქრობთ, რომ ჩვენ გავიმეორებთ უფრო დიდი მასშტაბით აქ მოვიდეთ რა. აი ახლა ქონდა ჩვენ საუბარი ამის თაობაზე და ჩვენ რუსთავში მაგალითად შევეცდებით, რომ შევეძროთ ხელოვნების სხვა დარგის წარმომადგენლები და მსახიობები, მუსიკოსები, არქიტექტორები, რა ვიცი, მოქანდაკეები და აი უფრო ფართე და უფრო ესეთი აქცია მოაწყოთ აქ. აი რა ვიცი, ღმერთი პატრონია, თუ კი იქნება ერთიანობა სულითა და გულით, რა ვიცი, წინა ვერაფერი დაუდგება, მაგრამ სამწუხაროდ როდეს არო ჩვენ ერთი ერთი მთლიანი სულიერი განწყობა და აი ეს არის მერე შედეგი, რასაც ვაგებულობთ რა. გაიხარეთ, ძალიან დიდი მადლობა და ძანოხარული ვიქნები თუ მომავალში თქვენი შემოქმედებას და რუსთაველი მხატვრების და არამარტო რუსთაველი მხატვრების და ხელოვანი ადამიანების შემოქმედება იქნება წარმოდგენილი აქ ქართულში, ვინაიდან ეს ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი უნდა იყოს ჩვენი მტრისთვის და ამ ჩვენ უბრალოდ მათავჩვენებს ამ ჩვენი მტკიცე გადაწყვეტილებით, ხალხის გადაწყვეტილებით ჩვენ ჩვენ სამშობლოს არ დაუთმობთ, არც ერთ გოჯმიცას არ დაუთმობთ და ვიბრძოლებთ აუცილებლად ბოლომდე და აუცილებლად ერთ დღეს დავიბრუნებთ ჩვენს დაკარგულ მიწას. მადლობა თქვენ. თვითმოდეთ. გაიხარეთ. ერთი იყო ჩვენი შეფოთა ფარველი. გაიხარეთ. შემოგევლეთ. და მე კლავ მოგიბრუნდებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო და ჩვენ შემდეგ რაღაცას მოკითხვა გამოვიშნოთ ყველას. ეს გახლავთ ლეილა კვეზერელი. აი ესეთი თქვენი გულშემატკივარია. ძალიან დიდი მადლობა ჩვენი ხალხის მომისრაცობას. ისეთი შემართებით მოგიკითხათ ახლა. კაი. გუთხარი ეს ყველაფერი და გაიხარა რა და მოკითხვა გამოვიშნოთ ჩემის მეშვეობით. გაიხარეთ და არიან ბიჭო. ჩი პრომესის ვიდრე ლაპარაკო. მაგრამ გამოვასწორებ ამას. არ
არ დავრჩები ეგრეთ წოდებული პარკეტი მეგრელის წოდებაში, ასე რომ გაიხარეთ. მოგრეთ ესეთი აზრი გაგუჩნდა თქვენ რა სიტყვით, რომ რაღაც მომენტში ნახატები შევატრიალოთ და იქეთ სახით ვაჩვენოთ და უკვე ბოლოსკენ დრედიც. ბატონო დავითი, დავით ფიცხელაური მინდა ვნახო. შემოქმედი ამ ორგანიზატორი ამ გამოფენის. დიახ, მოგესალმებით. გამარჯობა. რა უნდა? აქ ძალიან მინდოდა მოსვლა საერთოდ. მოლასკრეთა პროექტთან ერთად სწორად ჩემო მომეს და მოგეთქვი. ხატარი არ უსწავლე. რა თქმა უნდა, ძალა ერთობაშია და დავით აი დავით მიცხელაური ორგანიზატორი, რომელსაც აი ესეთ იდეას შევთავაზებ, იქნებ რაღაც მომენტში ნახატები ადგილზე შევატრიალოთ სახით რუსებისკენ სიმბოლური გზავნილი და აი დურმით ვქრებ. ხო, და ტრედიც აი მაგდროს, ა მაგდროს ხო შევაბად გზავნილი და კეთილი და გაუგზავნოთ. კარგი, მე საით გაფრინდება. კი ბატონო, კარგი. ნამუშევრები შევატრიალოთ და ეს იქნება გზავნილი, დაინახონ იმათაც სიმბოლური. შეფათაშორეს მე მაღაზიაში და როგორც კი ექსპოზიცია დაიწყო, მაღაზია მქონდა ლაპარაკი, რომ ესე იგი როგორ დალაგებული იყო ნამუშევრები, მე ფიქრობდი წეს დალაგებული იყო, რომ ესე წრე ფაქტიურად ესე იგი უფრო უნივერსალური ფორმა იყო იმისთვის, რომ ათქმული იყო გარშემო და აი ესე დალაგდა ნამუშევრებში შეფათაშორეს. ძალიან უპრიანი იქნება თუ შეტრიალდება იქით. კი ბატონო, რომ დაინახონ და მე მაშინ გადავინაცვლებ უკვე აი აქეთ მხარეს. ჩემ ზურგს უკან არის ახლა საოკუპაციო ხაზი და ამ ნახატების შეტრიალებით ჩვენ ვეუბნებით, რომ ჩვენ შიშველი ხელებით, შვიდობიანი ხერხით ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ დია მიხედემეთ ბიჭო, რომ ჩვენ დავიბრუნოთ ჩვენი დაკარგული ტერიტორია, რომ ჩვენ გავთავისუფლდეთ რუსეთის იმპერიის მონობისგან. აი ამის თქმა გვინდა ამით. და აი ახლა, ოდესაც ყველა ნახატი გასწორდება და შეტრიალდება, ქარი ძლიერდება სამწუხაროდ, მაგრამ ჩვენ მაინც ჩვენსას არ ვიშლით და ამ იდეას განვახორციელებ და გავიყვანთ ბოლოში. და ეხლა უკვე დგება ის მომენტი, როდესაც გზავნილი შემული იქნება. Егор, а что вам пояснить? Вот этого голубя мы выпускаем на волю. И привязываем к нему послание на трёх языках: на грузинском, русском и английском. И сейчас он полетит. Я не знаю, в какую сторону, конечно, он вылетит, но посмотрим. Послание от наших художников, сейчас они его прочтут. Да. Аехла мзаддеба да მე მინდა რომ ჩვენს მეგობრებს წაუკითხოთ, ან უბრალოდ მოუყვეთ იმ გზავნილი შესახებ, რომელიც გაყვება, რომელსაც გავატანთ აი ამ ტრეც. ეს გავატანთ გზავნილს, რა ხდება ჩვენს ქვეყანაში, რატო ხდება და ვინც დაიჭერს ამ გზავნილს ან ამ ტრეც, ვინც გახსნის ამ გზავნილს, მიხვდეს ეს ყველაფერი და გაიგო სამინაზე არის ეს გზავნილი, როგორც გეუბნებით
ქართულად, რუსულად და ინგლისურ ენაზე. იმიტომ რომ არ ვიცი ჩვენ ეს წრედი სად წავა. მინდა რომ ჟამაზად და კარგად გამოვიყვანო. ხილად. მოვკიდე კარგად. არ დავაზიანოთ, იმიტომ რომ წრედმა უნდა იფრინოს. ამდან მე გამოვიდე. კი, აქედან და გამოვიდე. ოდი შეიძლება დრედო, მაგრამ ახლა შენ თავისუფლებას ვაიმე, ხილად. ნახე, ნახე. ენი თავისუფლების დრო მოდის. გამოვიყვანო. აჰა. თავისუფლება საქვს თავის ფასი. ეს ძალიან მოტივირებულია. აი, კრემლი. ექსტეთუ შეგიძლიათ აი დეტალურად რომ ესე წავიკითხოთ ამ თქვათ. თუ ეს შინაარსი გვაქვს. შინაარსი ცოტა ესეთი არის, მაგრამ შინაარსი შეგვიძლია გითხრათ დეტალურად შეიძლება. კი ბატონო, აი. ანუ რა ხდება დღეს, რატო ვართ ჩვენ აქ და ზოგადად რომ ოკუპირებული საზღვართან, ეგრეთ წოდებული ოკუპირებული საზღვართან და შემდეგი ვინც დაიჭერს ამ ტრეც, ან ვინც კიდე კიდე ხელა ხელა მესამის გაკვანძი გააკეთე. თან ჩავა რომ გააგზელოს და გაიგოს სიმართლე და ეძის ეს სიმართლე. აი ეს მე მგონი ხო მოუჭრათ სპორტი რაც არის. ნელა ნელა ფაქტია. ეს მე გამაკვირდი მე ვარ ბერტოსი კონჯა და ვინ გაუშვებს ახლა დროს შენ ბატონო და მე გაუშვა კარგი მე გაუშვებ მაშინ მოიქნება და უთხოვ მე მეცმინა ის ჩავკარგი კამერაზე ერთ ცოტი კაცმა ჩიქა გაგი ხო აი ნერვულია ეს ცოტი დავისუფი ა აბა ჩავიფიქრე ო ჩაი ყველამ ჩავიფიქროთ სრულლი აბა მიჭე ყველამ ჩავიფიქროთ სრულლი ჟლანი я его запускаю მე მოგიწოდებთ ყველას ეხა ვინც გვიყურებთ თქვენს ჩაიფიქრეთ სრულლი ყველა ჩვენთაგანმა ჩაიფიქროთ სრულლი მანი სრულლი ვიცი ზებო სახლებში დაბრუნება ჩემი სრულლიც ახლობით ანალოგიურია იმიტომ რომ ჩემი სახლი აქ არის ჩემი სახლი აფხაზეთშია კი ბატონო სახლი საქართველოა ჩემი სურვილი არის დავიბრუნოთ ჩვენი დაკარგული ტერიტორია. ამენ. დავიბრუნოთ ტერიტორია. ლახმატია, ლახმატი. ნახე რა ლახმატი ტრედია, ბიჭო. აგარი. დავიდა, დავიდა. დავიდა. მე იტახ ამბავს. პირდაპირ მოსკოვში მიდის პუტინთან. არ ვიცი საით გაფრინდა, მაგრამ აუცილებლად სამწუხაროდ ახლა მოუწევს ოკუპირებულ ტერიტორიებზე გადაფრენა. არ ვიცი რამდენს იფრენს ფრინველებს არესლება. სად გაჩერდება? მაგრამ ის აუცილებლად ასრულებს ჩვენს სურვილებს. მე კი ჩემ ლაივს ამ ეტაპზე დავასრულებ. აი ამ კადრით ძალიან დიდი მადლობა მოთმინებისთვის, ყურადღებისთვის. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო აი ამ ადამიანებს, არაჩვეულებრივ ადამიანებს, ვინც დღეს აქ ჩამოვიდა, თავისი შემოქმედებით, თავისი ენერგიით, თავისი გულით გააპროტესტა ოკუპაცია, რომელიც სხვათა შორის კიდევ ერთხელ გამეორდები და ამას სიამოვნები და სიამაღით ვიტყვი, რომ ატოცში პირველად გაჩერდა მცოცავი ოკუპაცია. დიდი მადლობა ყველა თქვენთაგანს, მეამაყებით, მიყვარხართ, ძალა ერთობაშია და ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი.